რა მოგივიდა? და ჯეკი. მგონი გამისკდა, მეთქი რა დაემართა. მერე არ დამემართა? ხო და მაგას გეკითხები, რომ მარტო რატომ მომიყვანე აქ და არა ცოლთან ერთად? შენი ცოლი არ ახსენო ჩემთან, არ დამანახოს საერთოდ. სანამ წყენა არ გადამივლის. თუ სანამ გადამივლის არ მოვკვდი. ნუ კაი რა დედა რა. მაქსიკო. მაქსიკო. ო დედა. შენ ხო გიყვარს შენი დედა? კი. ხო და დედა, არ მიმატოვო რა. არ მიმატოვო არასდროს. შენ დედასავინ არავის არ ეყვარები, იცოდე. რა გჭირს ნატრული? ჰა? შენ მაინც დამიძახე ბიჭო დედა. ვერ გავიგე რა, შენ არ გინდოდა რომ ცოლი მომეყვანა? კი, მინდოდა. ხო და მოვიყვანე და ეხლა ლოგინში ჩაწექი? მე კარგი გოგო მინდოდა. ალქაჯი რო არ მინდოდა, იმიტომ მინდოდა ეგ, მაგრამ ეს სამჯერ მეტი ალქაჯი აღმოჩნდა. კაცი, რატო ამაყენე ღამის პირველის ნახევარზე საწოლიდან და მომიყვანე რომ ბარბარე ლანძღო? დილით ვერ დამირეკავდი და ვერ მეტყოდი მაგას ტელეფონში? ცუდად ვარ მე. ძალიან ცუდად ვარ. დილამდე შეიძლება ვერც მივაღწიო. ნუ კაი რა. ვერ, ხო? მომე ერთი კაპლი. რამდენი უნდა ეს არ ვიცი. ასხი. კაი გეყოფა. 300 მქონდა წნევა. 300 არა 400. მაინდამაინც უნდა მომკვდე რომ დაიჯერო რომ ცუდად ვარ, ა? სერიოზულად 300 ქონდა? არა სერიოზული როდის ყოფილვარ მე? მამი და შენი კისა კი არა ვარ, არა სერიოზული რო ვიყო. დედიკო. დალიე წამლები? დავლიე, მაგრამ არ მიშველა. მაქსიკო, დარეკე დედას სახლში და უთხარი რომ რჩები აქ. მე შინია ძალიან მარტო დარჩენა. სასწრაფო გამოიძახე? გამოვიძახე. მერე? სამი იყო ერთად. მომცეს წამლები. არ მიშველა. უნდა დამშვიდდეო, დაწყნარდეო. რა მაწყნარებს, ა? კაი, დავრჩები.